როდის დაიწყებს გამოძიებას შინაგან საქმეთა სამინისტრო თათია სამხარაძემ უწყებას ოფიციალურად წერილობით მიმართა. განცხადება შეტანილია და პასუხს ელოდება. თათია სამხარაძე, რომელსაც ხელისუფლებამ ბრძოლა გამოუცხადა და ყველა მეთოდით უპირისპირდება ქართული ოცნების მთავარ პროპაგანდის შალვა რამიშვილსა და პოსტივის თანამშრომელ ნათია ბერიძეს უჩივის. ალი პრეზიდენტიც იმყოფებოდა უზარმაზარი წნეხის ქვეშ, მათ შორის იმ გამოსარჩლების გამოც, რომელიც მან გააკეთა, სანამ პრეზიდენტმა რეაგირება არ მოახდინა მაღალი პოლიტიკური პლატფორმიდან, მანამდე ფაქტიურად მე ვიყავი ტყვე ჩემს საკუთარ სახლში. მოტივი იყო ცალსახად შურისძიება იმ ქალზე, რომელმაც გაბედა და ხმა მოიღო. მე ჩემი სიმართლე სასამართლოში უკვე დავამტკიცე, მათ შორის ეს სიმართლე დავამტკიცე ქართული ოცნების სასამართლოში. ქალების მიმართ ის უნდობლობა, რომელიც მაღალი პოლიტიკური პლატფორმიდან გავიგეთ, რომ თითქოს ქალები შეიძლება ორკესტრირებულები იყვნენ. მე მინდა დავარწმუნო ბატონი კობახიძეს და ბატონი მდინარაძეს, რომ ქალთა სოლიდარობას არანაირი ორკესტრირება არ ჭირდება და მით უმეტეს არ ჭირდება დავით კეზერაშვილის ფინანსები. რამდენიმე მახასიათებელი აქვს ამ დანაშაულს, მათ შორის არის მედებები, რომელიც არასასურველი არის მსხვერპლისთვის, მაგრამ ამ არასასურველობის მიუხედავად მაინც მეორდება ჯიუტად. მიზანი არის ის, რომ მსხვერპლს მიადგეს ფსიქიკური ტანჯვა და აიძულონ შეიცვალოს ცხოვრების წესი. მაგალითად, შეწყვეტენ კონკრეტულ საკითხზე საუბარი, თათია სამხარაძის მიმართ. სწორედ ამ